ჩვენ გვინდა გავიდეთ ტრადიციული გაგებიდან გამგებლის, რომელიც მხოლოდ სამეურნეო ფუნქციებს გულისხმობდა და პირველ რიგში გამგებლის ფუნქცია უნდა იყოს და მე დარწმუნებული ვარ, რომ დროთა ვითარებაში თბილისელები ამას კარგად დაინახავენ, რომ პირველ რიგში სწორედ პოლიტიკური ფუნქცია უნდა ქონდეს გამგებელს, პოლიტიკურში იგულისხმება ყველა ადამიანის დაცვა, რომელიც შეიძლება სხვადასხვა ნიშნით, სხვადასხვა სისტემამ შეავიწროოს. ის უნდა იყოს რაიონში ადამიანის უფლების დამცველი. დღეიდან მე აქტიურად ჩავერთვები კრწანისის რაიონის პრობლემების გადაჭრაში. ბუნებრივია, მოვიკითხავთ ყველა იმ პრობლემას, რომელიც ამ რაიონში მოქალაქეებს აწუხებთ. ეს არ იქნება მხოლოდ ასფალტის დაგება ან სახურავის გადახურვა. ჩვენ დავკავდებით იმ სოციალური პრობლემებით, რომელიც ამ რაიონში მოქალაქეებს აწუხებთ, არა მხოლოდ სოციალური პრობლემებით და იმ შემთხვევებშიც, როდესაც მერიისა და გამგეობის კომპეტენციას გასცილდება ამ პრობლემების გადაჭრის გზები, მათთან ერთად მივალთ ყველა იმ სტრუქტურაში, რომელსაც ამ პრობლემების გადაჭრის ვალდებულება აქვს.